როგორ ხედავ ამ სიტუაციას და უნდა გაერთიანდეს ხალხი და პოლიტიკოსები? აი ცოტა უკან დაბრუნდები ახლა. რა ნებისმიერი პოლიტიკოსისთვის, აი ვინც ახლა ყავს ჩვენ კლასში, უნდა იყოს გაკვეთილი. რას დაემართათ? აი ეს 4 წელი. ხო წავიდნენ ხალხის ნებისწინააღმდეგ. პარლამენტში შესვლას გულისხმობთ? სწორები მიხვდით. ზუსტად ხალხი ვიდექით ჩვენ მაშინ, ვითხოვდით რომ არ შესულიყვნენ. პოლიტიკოსები დაყვნენ ზეწოლას. ხა არ შევალიმ განხილვაში სწორი იყო არ იყო სწორი, შევიდნენ. შევიდნენ და რა მიიღეს? მე მახსოვს პირველი ხდომა იყო რომ შევიდნენ და აი როგორ დაიწყო, იცი, დედის გინება, ცემა, ტყეპა, დაცინვა, ქილიკი. აი ეგ იყო შედეგი. ანუ ვინც ხალხის წინააღმდეგ წავა, ხალხის ნების წინააღმდეგ წავა, ყველას მასე დაემართება ნებისმიერი პოლიტიკოსი. და ეხლა რა შეიძლება არსებულ სიტუაციას. ცოტა ხნის წინ კალაძემ გაარცელა პოსტი, რომ აი სუტყვილაიდექი წვიმაში და ან ისიც ვერ გაგიგიათ ვის გამოიდექი წვიმაში. ბატონო კახა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვიღაცის გამო კი არ ვიდექით. ჩვენ ვიდექით ჩვენი საქართველოს გამო. ანუ საქართველოს გულის ვიდექით. ჩვენ კიდე ვერ წარმოგვიდგენია ვისთან გვაქვს საქმე. ანუ მაგათ აი ოცნებას ვერ წარმოუდგენია რომ ხალხი შეიძლება თავისი ნებით გავიდეს ქუჩაში, წვიმაში, აი სახლიდან წამოიღონ წყლები, რაღაც საჭმელი თავისი მეგობრებისთვის, თავისთვის და იდგნე და გაათენონ ღამე, ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე. ეხლა ერთმანეთს როგორ ეუნებიან, იცი? ნახო. ერთმანეთს ცოტა ამშვიდებენ ბრიფინგებს, რომ მამუ დაწყნადე, ეს ნაკიდები არიან, გამოელევათ ფული, დაიშლებიან უეჭველი. აი გეფიცები მასეთი სიტუაციაში შეგვით 100%-იანი. ვერ წარმოუდგენთ, რომ მათი იდეალები არის უსხვა. მათ სხვანაირად უყურებენ ისინი სიტუაციას, ჩვენ სხვანაირად უყურებთ სიტუაციას. ჩვენ მათ ვერ შევებრძოლებით, მიხვდი, ანუ ძალადობაში ჩვენ მათ ვერ ვაჯობებთ. მათ ბადალი არ ყავთ ძალადობაში. ზონდერ ჯგუფები ყავთ და რავი, ებსაკეთებენ, წარმოუდგენელია. მე რო დავინახე ჩემი თვალით, ვინმეს რო ეთქვა ჩემთვის, ვერ გარდავიჯერებდი. აი წარმოუდგენელი, მე даже ეჭვი მეპარებო, რომ ქართველები არიან იქ. მე პროპაგანდაში მათ ვერ ვაჯობებთ ტყუილში. აი ოსტატები არიან, ტყუილი არის, მათი მოგონილი გეგონება, გებელსი შეიძლება მანდან წამოყვანილი ყავთ. ვერც ფულში. ფული ძალიან ბევრი. ჩვენ ერთადერთი უნდა ვაჯობოთ მათ გამძლეობა, მეგობრებო, გამძლეობა. აი ეს ნამდვილად. დაუღლებობა. იდეოლოგიისაც გვაქვს, ამაზე მეტი იდეოლოგია და ამაზე მეტი მიზანი რა გვინდა, რომ საქართველოს ჩვენთვის გავართ, ანუ ჩვენ მე არც ერთი ახალგაზრდა არ მიმეტება რუსეთისთვის. აი წარმოიდგინე ახლა ჩემი მეგობრის შვილი რო ვიცი, რომ აი შეიძლება დღე მოვიდეს და რუსეთში გაიღვიძოს, ანუ მოვიდეს პავესტკა რუსულად და გაიწვიონ სადმე ტაგანროგში ან უსურისკის მხარეს სადმე ჯარში. ხო, ამ წარმოუდგენია.